მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ და საბოლოო გაცხადების ვაკეთებ ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეტყობინება შემომივიდა და მინდა პასუხი გაგცეთ. სანამ რაღაცების თრევას დაიწყებთ, მინდა პირდაპირ გითხრათ რა, ერთადერთი კითხვა, რომელზეც პასუხი მინდოდა. სად იყო? კითხვა იმისა, აი ქალუშ სოლიდარობას რო გადააკვირთ რა. პირველი კითხვა იმის, რომ თუ ეს ურთიერთობა არის გულწრფელი შენი მხრიდან, რატომ არ დაელაპარაკე იმ დღესვე? ან რატომ არ დაელაპარაკე პროექტში, სანამ შეხვიდოდი მაქამდე, რატო გახადე ეს ურთიერთობა საჯარო და კამერული? მოგეგვარებინა გარეთ შეხვიდოდი ისე თბილად-კბილად, გააგზელებდი ურთიერთობას. რა? რეიტინგი აღარ ექნებოდა ურთიერთობას? დაგეგმილი იყო? ანუ დაგეგმე ყველაფერი აქამდე თუ რა ხდება, კაცო? და თუ რაღაცას გეგმავ იმ გოგოს, რომელიც საერთოდ არაფერს უეში არა, ნურევ. იცი რატო? იმიტომ რომ მე იმ გოგოს დააბრალებია, რომ ქალური სოლიდარობა არ გაქო, ანუ ჩემზე და მე მაქ ქალური სოლიდარობა. ხო და რაც მე მაგის უნარი გამიჩნია, რომ ქალური სოლიდარობა გამოვხატო ხოლმე და მეგობრული ურთიერთობები და საერთოდ ამის უნარი რომ მეგობრული ვიყო, რა ვიცი, ნახევრები მაინც რო იყვნენ, უფრო ლაღები ვიქნებით ადამიანები და მეტაჯანსაღი ურთიერთობები გვექნება. ოკეი, ეს დავტოვეთ უკან. შემდეგი საკითხი. ქალური სოლიდარობა. რატომ არ ესოდეს არ უფიქრი ადამიანს, რომ როდესაც მრევდა იმ ურთიერთობაში საერთოდ არაფერ შუაში არ ვიყავი და მხოლოდ იმის გამო, რომ ვიცეკვე და ვიმღერე ადამიანთან ერთად, რომელსაც პროექტამდე ვიცნობდი და ფანტასტიკური ურთიერთობა მქონდა, რატომ ჩამრია და რატომ არ გაითვალისწინა ის, რომ შეიძლება და ჩემზე ჰეითი წამოსულიყო? რადგან საზოგადოებამ არ იცოდა რეალურად რა მოხდა. მიეწოდა ეს ინფორმაცია, რომ თურმე ჩემზე იყო გადმომკვდარი, ჩემთან ერთად ატარებდა მთელ საღამოს, მთელი ამბავი და შეიძლება რომ საზოგადოება შეცდომაში შეეყვანა და ჩემზე ძალიან დიდი ჰეითი წამოსულიყო. სად არის ქალური სოლიდარობა? ანუ ამაზეც არ უნდა გადაცემას უყურებ კატასტროფა. ანუ ეს რადიკალური ხარ ჩემს მიმართ? ადამიანებს რომლებიც გეუბნებიან რომ სალომესთან მეც მეგობრობ, ეუბნები რომ აი ძალიან მაგრად მკიდია ვისთან მეგობრობ, ანუ აშკარად აი საშინელი ემოცია გაქვს რაღაცნაირად ჩემს მიმართ, ხო? ლაივზე მოვდივარ და მეუბნები რომ იცი რა სალომე, მე არასოდეს შენს მიმართ არაფერი ან საწინააღმდეგო არ მქონია და პირიქით მე და შენ ბოლო პერიოდში ფანტასტიკური ურთიერთობა ქონდა. კი, მერიემ ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა და მე შენ შედიხარ შოუში და მე მიდგამ გარეთ შოუს. შეგეშალა. მე აუცილებლად მინდოდა შენთან დალაპარაკება და მე აუცილებლად შენ დაგიჭერდი ხარს და ვეთქო დიდი მის როდი მიყურადღება დააკმდა და უნდა გაუგო შენ რომ ჩემზე მსგავსი კომენტარები არ გაგეკეთებინა და ცოტათი მაინც გეფიქრა ვისრევ ამ ამბავში მესამე პირად. ბოდიში, მაგრამ ეგრა მაკლია. დავსრულე. დიდი პატივისცემით აუცილებლად თან. გადაცემაში ამბობ სხვას, ლაივზე მეუბნები სხვას, ლაივის შემდეგ საერთოდ მეუბნები რომ ფანტასტიკური ურთიერთობა ქონია. სად არის სიმართლე? ოკეი. მინდა რომ ამ თემას არასოდეს აღარ შევეხოთ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კაცდით და მიყურხართ.